18 ნოემბერი. კვირა დღე გათენდა. არსად მეჩქარება. მოსვენებული გონებით ვიღვიძებდა თალიხელით ვიზმორები. მეორეთი კი ტელეფონს ვეძებ ტუმბოზე. პოულობ ხსნი და ვიწყებ სკროლვას იმ იმედით, რომ ყისიერად შევიმეცნებ რა ხდება აქტუალური სამშობლოს და შემდეგ მსოფლიოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. სკროლვა დაახლოებით 15 წუთი გრძელდება. საყურადღებო სტატიებს შემდგომისთვის ვინახავ და კვლავ აგრძელებ სკროლვას უფრო საინტერესოს გადაწყლომის იმედით. არიქა არ გამომეპაროს, თუ კი სადმე რაიმე უფრო მნიშვნელოვანი ხდება. რამდენი ასეთი შენახული სტატია მრჩება საბოლოოდ წავუკითხავი და თუ კი მოვახერხებ და ყველას წავეკითხავ ხოლმე კვირის განმავლობაში, მაშინ ბეჯითი მოსწავლესავით კმაყოფილების შეგრძნება მიპყრობს. გამუდმებით მაწვალებს ფიქრი ჩვენი თანამედროვე ყოფის ზედაპირულობაზე. პირველ რიგში საკუთარი ზედაპირულობა მადარდებს. ის, რომ სულ სადღაც ჩქარობ, რომ ხუთ წუთში მინდა სრულად განვნათდე ქვეყნის და მსოფლიოს მნიშვნელოვან სიახლეებში, კიდევ მეტი და მეტი საინტერესო ამბავი მინდა და ციყვივით ვაგროვებ გემრიელ საკნატუნო ამბებს, რომ სიმყუდროვის საათის დროს, რაც მცირეწლოვანი ბავშვის დედისთვის, რომელიც ამავდროულად სრულ განაკვეთზე მუშაობს, უდიდესი ფუფუნებაა, გემრიელად წავიკითხო და ცოტა მეტად ჩავუღრმავდე აზრებს. ხანდახან სტუდენტობის წლები მენატრება და ამ გადასახედიდან განსაკუთრებულ ფუფუნებად მეჩვენება, რომ მთელი ჩემი არსებობის მთავარი ამოცანა იმ მოცემულ დროში მხოლოდ საკუთარ თავზე მუშაობა, ახალი ინფორმაციის და ცოდნის მიღება, ახალი უნარების შეძენა იყო. ვერ ვიტყვი, რომ ეს პროცესი ახლა შევწყვიტე, მაგრამ იმდენი რუტინული რამ ხდება დღის განმავლობაში, რომ განსაკუთრებულ ძალისხმევად მიჩდება საკუთარ თავში ჩასაღრმავებლად დროის გამონახვა. ხშირად ეს იმის ხარჯზე ხდება, რომ უძილო რჩები, თუმცა ამაზე წუწუნს მას მერე გადავეჩვიე, რაც მარიამი შემეძინა. ისედაც ბოლო ორი წელია, ან არ მძინავს, ან საათში ერთხელ შეღვიძებებით მძინავს. რუტინა ვახსენე და ყველა რუტინა ერთნაირი როდია. ზოგი რუტინა სასიამოვნო და იმედის მომცემია. სიმყუდროვის განცდასაც ბადებს და იმ შეგრძნებას აღვივებს, რომ ყველაფერი კარგადაა და ცხოვრება მშვიდობიანად მიედინება. აი მაგალითად, დღეს კვირაა და მთლიანად მარიამს ვეკუთვნი. რაც კი რა მიკეთებია თუ განსწავლულ ვარ, უნდა გამოვიყენო მის აღსაზრდელად და იმედი მაქვს, ამ ცირე ასაკში მაინც ეს საკმარისი იქნება. ხანდახან რაღაცნაირად მიხარია კიდეც, რომ მარიამთან ერთად მეორე შანსი მეძლევა, მეც მასთან ერთად გავიზარდო და ხელახლა ვისწავლო უკვე დავიწყებული და თავის დროზე ცუდად ან არასწორად ნასწავლი ბევრი რამ. მარიამთან დაკავშირებული რუტინა სწორედ ისეთი რუტინაა ზევით, რაც ვახსენე. ბედნიერებასთან, სიმყუდროვესთან და იმედთან დაკავშირებული. მიყვარს მასზე ზრუნვა და მასთან ერთად თამაში. დიდი ბედნიერებაა შაბათკვირას მთელი დღე ამ ფუმფულა გოგოსთან ერთად ყოფნა. 19 ნოემბერი. შაბათკვირის მერე რთულია მარიამთან განშორება. დილით ნატალია მოდის და მარიამი დაინახავს თუ არა, მაშინვე ხვდება, რომ მისი მოსვლა დედის წასვლას ნიშნავს. ჭინჭღლობს და მეხუტება, არ ვეთმობი, არც მე მეთმობა. ბევრი ხუტების მერე მაინც მიშვებს, მაგრამ რომ გამოვდივარ, მისი ტირილის ხმა მესმის და გული მეთუთქება. ნახევარ საათში უკვე ყავის ჭიქით მომარჯვებული ოფისში ვზივარ და კვირის გეგმებს ვალაგებ. უამრავი რამ ხდება ამ კვირაში. საქმე ბევრია, როგორც ყოველთვის, დრო კი ცოტა. ჩემი ოფისი ძალიან ლამაზია თავისუფლების მოედანზეა დადიანის კუთხეში, ერთ-ერთ ისტორიულ შენობაში. სამუშაო ოთახი პირდაპირ მოედანს გადასცქერის ფართო ფანჯრებით და ყვავილებიანი აივნით. მთელი დღის განმავლობაში მუშაობის პარალელურად მოედნის ხედის წყალობით ქალაქის დინამიკას შევიგრძნობ და სხვანაირად ვიმოხვდები. შუადღეზე ცნობილ უკრაინელ ბლოგერს მიროსლავ ჰაის შევხვდი. თბილისშია ჩამოსული, კინოს იღებს უკრაინელ პილოტებზე, რომლებმაც 8000-მდე ქართველი გადაარჩინეს 1993 წელს აფხაზეთის ომის დროს. უცნაური ამის შესახებ ადრე არასოდეს მსმენია. რამდენი საინტერესო ისტორიაა კიდევ გამოსააშკარავებელი ჩვენი უახლესი ისტორიიდან. მირო მრავალმხრივი ადამიანია. ყოფილი სამხედროა, თავის დროზე მოხალისედ წასულა აღმოსავლეთ უკრაინაში საბრძოლველად. შემდეგ სამხედრო ჟურნალისტობა დაიწყო. მთელი მისი საქმიანობა პუტინის რუსეთის ჰიბრიდული ომის წინააღმდეგ ბრძოლას უკავშირდება. ბევრს საუბრობთ საქართველოს და უკრაინის პოლიტიკურ პროცესებზე, რუსეთის ჩარევაზე, პარალელებს ვავლებთ, უამრავი რამ გვაქვს საერთო. რა თქმა უნდა, იქ საქმე გაცილებით რთულადაა. არჩევნების წინ გამწვავების მოლოდინში არიან, თუმცა ამჟამად ომი მინელდაო ამბობს. ძალიან საინტერესო ადამიანია და საოცარი ძალა აქვს მისი საუბრის მანერას, ხმას, ჟესტიკულაციასაც კი. ადამიანი, რომელსაც ომში უბრძოლია, სხვანაირი დამაჯერებლობით საუბრობს. უფრო მკაცრია, მიწაზე დაშვებული და მტკიცე, არ ყოყმანობს, ეჭვი არ ეპარება და სჯერა თავისი საქმის. აღმოჩნდა, რომ მირო საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება ზუსტად ეხმიანება ჩემსას. ეს ეგრეთ წოდებული სტრატეგიული კომუნიკაციების გაძლიერებაა.
მთელი ცივილიზებული სამყარო დღეს სტრატეგიული კომუნიკაციების მნიშვნელობაზე ლაპარაკობს, თუმცა ბევრს არ ესმის ეს რა არის. სტრატეგიული კომუნიკაცია მიზნის მისაღწევად კარგად კოორდინირებული და სინქრონიზებული კომუნიკაციების და ქმედებების ნაზავს ნიშნავს, რომელიც ამჟამად რუსულ პროპაგანდასთან დასაპირისპირებლად ერთადერთი ყველაზე იმედის მომცემი იარაღია. ჩვენ ხომ არ შეგვიძლია პროპაგანდას პროპაგანდით ვებრძოლოთ. პროპაგანდა თავისთავად ნეგატიური მნიშვნელობის მატარებელია და ყოველთვის შეიცავს ტყუილს, მანიპულაციებს. სტრატეგიული კომუნიკაცია კი ამის საპირისპიროდ მხოლოდ სიმართლეზეა ორიენტირებული და ცდილობს ეს სიმართლე სამიზნე აუდიტორიებამდე ისე მიიტანოს, რომ მათი გულიც მოიგოს და გონებაც. ახლა ხომ იმ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომელშიც მშრალი ფაქტების კითხვით თავს ცოტა თუ იღლის. ამიტომაც დღევანდელი კომუნიკაცია რომ ეფექტური გამოვიდეს, მასში აუცილებლად ემოციის მარცვალიც უნდა იყოს. ასე ხდება ის უფრო ადვილად აღქმადი, დასამახსოვრებელი. იმ პირობებში, როცა რუსეთის დეზინფორმაცია მიზანმიმართულად უთხრის ძირს ჩვენს ეროვნულ უსაფრთხოებას, სტრატეგიული კომუნიკაციის დაუფლება ეგზისტენციალურად მნიშვნელოვან საკითხად მიმაჩნია. ქვეყანას მკაფიოდ უნდა ჰქონდეს თავისი მიზნები განსაზღვრული და ამ მიზნის მისაღწევად მარტივ რეაქტიულ პიარს კი არ უნდა იყენებდეს მხოლოდ, არამედ უნდა განსაზღვროს საკუთარი გრძელვადიანი სტრატეგიული გეგმა და ამის შესახებ კოორდინირებული, შეთანხმებული და კარგად მოფიქრებული კომუნიკაცია აწარმოოს ფართო საზოგადოებასთან, პროაქტიულად და არა რეაქტიულად, როგორც ეს პიარის შემთხვევაში ხდება. ასე მაგალითად, მეც და მიროც მუშაობთ იმაზე, რომ ჩვენ ქვეყნებში ნატოსა და ევროკავშირის მიმართ მხარდაჭერა რაციონალური, გაცნობიერებული და მტკიცე იყოს. გარდა იმისა, რომ ზოგადად აუცილებელია მოსახლეობას კარგად ჰქონდეს გათავისებული რა სტრუქტურებში გაწევრიანებისკენ ისწრაფვის ქვეყანა და რა სიკეთის მომტანი იქნება ეს მისთვის, სტრატეგიული კომუნიკაცია კრემლის მიერ გავრცელებული მითების მოსაგერიებლადაც აუცილებელია. ცოდნის სწორი ინფორმაციის პროაქტიულად გავრცელებით მოსახლეობა უკეთ იქნება ინფორმირებული ევროინტეგრაციის პროცესებზე. ინფორმირებული მოსახლეობა კი უფრო მომზადებული დახვდება იმ დეზინფორმაციას, რასაც რუსეთი ასეთი ენთუზიაზმით ავრცელებს ნატოზეც და ევროკავშირზეც. 20 ნოემბერი. დილა ჩქარი ტემპით იწყება. ვერაფერს ვასწრებ. მარიამს ფუმფულა ლოყებს ვუკოცნი და გავრბივარ თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში. ახლა გიამბობთ, რა სკოლაა ეს. თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში გაიხსნა. თავისთავად ეს არსებითი პაკეტი ნატომ 2014 წელს დაგვიმტკიცა და მისი საშუალებით უდიდეს დახმარებას ვიღებთ, როგორც თავდაცვის უნარიანობის გაუმჯობესების კუთხით, ასევე ნატოს ყველა სტანდარტის დაკმაყოფილების მიმართულებით. სკოლა ნატოს წევრი ქვეყნების დაფინანსებით ქართველი საჯარო მოხელეებისთვის სხვადასხვა სპეციალიზებულ კურსებს ატარებს. ერთ-ერთი ასეთი კურსი მეც გავიარე შარშან სტრატეგიულ კომუნიკაციებში. ახლა კი მე თავად გავხდით სტრატეგიული კომუნიკაციების ტრენერი და სხვა საჯარო მოხელეებს ვუტარებ ტრენინგებს. რადგანაც სტრატეგიული კომუნიკაციების შემოკლებით სტრატკომი ახალი თემაა და ჯერ ახლა ინერგება ჩვენთან, ისევე როგორც ბევრ დასავლურ ქვეყანაშიც, ჩემი და რამდენიმე ექსპერტის გადამზადებით ნატოელებმა ადგილობრივი საექსპერტო ბაზა შექმნეს. ახლა ჩვენ გვევალება ეს ცოდნა სხვებს გაუზიაროთ და ნელ-ნელა მოვამზადოთ ნიადაგი სტრატეგიული კომუნიკაციების გამართული სტრუქტურის ჩამოსაყალიბებლად. მიხარია, რომ პიონერებს შორის ვარ. თემა იმდენად საინტერესო და აქტუალურია, თუ ლაპარაკი დავიწყე, ვერ ვჩერდები. რაც უფრო ღრმად ვეცნობი ამ საკითხს, სულ უფრო ბრჭყალებში აღმაფრთოვანებს რუსული პროპაგანდის უდახვეწილესი მეთოდები. ღმერთო, რა კარგად იცნობენ ჩვენს ფსიქოლოგიას, მიკრო საზოგადოებების დონეზეც კი. რა კარგად გამოსდით სიცრუე სიმართლედ გაასაღონ, თან იმდენად ემოციური მესიჯებით, რომ ადვილად დასამახსოვრებელი და გულში ჩამწდომი იყოს. როგორი დემონური განჭრეტადობით აღვივებენ ეჭვებს და მოხერხებულად მანიპულირებენ არსებული სისუსტეებით. რა კარგად გამოსდით საზოგადოების გახლეჩა და რა დამაჯერებლად შეუძლიათ საკუთარი თვალით ნანახზეც კი შეგატანინონ ეჭვი და შემოგასაღონ თავიანთი ალტერნატიული ფაქტი. თავისთავად ოქსიმორონი, რადგან თუ ფაქტია, მაშინ როგორ შეიძლება ის ალტერნატიული იყოს. ესაა სწორედ პოსტსიმართლის ეპოქის გამოწვევა. მოხერხებულად ითამაშო ემოციებზე, იმგვარად, რომ ფაქტობრივ გარემოებებს აქტუალობა დაუკარგო. შუადღეზე სკოლიდან გავრბივარ კიდევ ერთ ღონისძიებაზე, რომელიც რუსულ პროპაგანდას ეხება. ამჯერად ეს არასამთავრობო ორგანიზაციის დემოკრატიის ლაბორატორიის კონფერენციაა, რომელიც რენე მაგრიტის ცნობილ სიურეალისტურ კონცეფციას მოარგეს და სახელად დაარქვეს ეს არ არის კონფერენცია, სად ვარჩიო ტყუილ მართალი. სახალისო და ცოცხალი დებატები გამოგვივიდა საინფორმაციო ომზე, მტრის პროპაგანდაზე და ჩვენს ქმედება უმოქმედობაზე. როდესაც ახალგაზრდა აუდიტორიას ვხვდები, ყოველთვის მიჩნდება განცდა, რომ ძალიან მაგარი თაობა მოდის. შედარება არ შეიძლება ჩემს თაობასთან, რამდენად გახსნილი, ლაღი, უკომპლექსო, გონებანათელი და გამბედავები არიან.
ჩემი გაჭირვებული თავი მახსენდება მათ ასაკში. ყოფით საკითხებს, რომ თავი დამანებო, ან რამეცო, ან რას გვგავდი, ან რას ვჭამდი და ვსვამდი, უამრავი კომპლექსი მაწუხებდა. არაფერში დარწმუნებული არ ვიყავი, ყველაფერში ეჭვმეპარებოდა პირველ რიგში კი საკუთარ შესაძლებლობებში. თავს უამრავი კლიშე მეხვია, რომელსაც სიამაყით უნდა აღნიშნო, რომ აქტიურად ვიგერიებდი და არ ვნებდებოდი. რადგან სკოლაში და შემდეგ უნივერსიტეტში ვერ ვიგებდი რატომ და რა მიზნით მასწავლიდნენ იმას, რასაც მასწავლიდნენ, უმეტესწილად თვით განათლებით ვიყავი დაკავებული. და მაინც საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რაღაც გამოვიდა ჩემგან. ხო და თუ კი ჩემგან გამოვიდა რაღაც, ამ ბავშვებს წარმომიდგენია, რამდენად ნათელი მომავალი აქვთ. სახლში ოპტიმისტური განცდით ბრუნდები, რომ ყველაფერი კარგად იქნება. 21 ნოემბერი. ისევ თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში მივიჩქარი. ამჯერად პირველად უნდა გამოვცადო ჩემი თავი სტრატეგიული კომუნიკაციების ტრენერის როლში. ნატოელი ექსპერტები ერთგულად გვიდგანან გვერდით ახლად გამომცხვარ ტრენერებს, გვამხნევებენ და რჩევებს გვაძლევენ. დღის ბოლოს ასეთი შეფასება მივიღე ერთ-ერთი მათგანისგან. უნდა გითხრა, რომ ალფა ქალი ხარ, მაგრამ არ გეწყინოსო. რატომ უნდა მეწყინოს მეთქი? აბა რა ვიცი, იქნებ წყენოდაო. არა, პირიქით გამიხარდათქო. მერე ვერ მოვისვენე და ვკითხე კი, მაგრამ მაინც რატომ უნდა მწყენოდათქო? აბა რა ვიცი, დომინანტური ხარ, ლიდერის თვისებებით გამოირჩევი, მაგრამ ზოგჯერ არ მოსწონთ ამას ვინმეს, რომ ვეუბნებიო. ცოტა არ იყოს დავიბენი, რატომ უნდა წყენოდა ვინმეს, თუ ეტყოდნენ ლიდერის თვისებები გაქვსო. ჩემს თავზე გამეცინა რა ლიდერის თვისება. ერთი პერიოდი დამამთავრებელ კლასებში საჯარო ლაპარაკის ისეთი ისტერიული შიში დამჩემდა, კლასში გაკვეთილს ვეღარ ყვებოდი ხეირიანად. არადა ყოველთვის მომზადებულ ნამეცადინები ვიყავი. ეს ის პერიოდი იყო, ყველაფერში ეჭვი რომ მეპარებოდა და საკუთარი ყველაფერი მაფრთხობდა. გარეგნობა ხმა და ქცევა. მოუთქვამდი, რა ზგავარ, რამხელაც ხვირი მაქვს, მამაჩემი ვიციცფერი თვალები რატომ არ გამომყვა, ან რა უცნაურა დავიწოწე, რანაირი აღნაგობა მაქვს მეთქი. დედა მამშვიდებდა, ლამაზი ხარო, მაგრამ აბა დედის კომპლიმენტი ხომ ვერ იქნებოდა ობიექტური. დავდიოდი ასე საკუთარი თავით დამრთხალი, სანამ ვერ ჩვენიერ დღეს საკუთარ თავზე ხმამაღლა დაცინვა არ ვისწავლე. იმდენი ვიცინე და ვაცინე ჩემი მეგობრებიც, რომ საბოლოო ჯამში ჩემი ცხვირი, რომელიც ახლაც მეჩვენება, რომ საკმაოდ გრძელია, ცალკე პერსონაჟი გახდა და ძალიან შემიყვარდა. ლიდერის თვისებებს რომ მიუბრუნდეთ, როცა ნატოს და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის დირექტორად დავინიშნე, მიუხედავად იმისა, რომ ხანგრძლივი პროფესიული გამოცდილება მქონდა, მაინც პირველი შეგრძნება პანიკა იყო. ჩემი წინა სამსახურებისგან განსხვავებით, სადაც მშვიდ გარემოში ჩემ კონკრეტულ საქმეს ვაკეთებდი, მქონდა წინასწარ განჭვრეტადი რუტინა და თითქმის არაფერი ამაღელვებელი არ ხდებოდა, საინფორმაციო ცენტრის დირექტორის ამპლუაში მყისიერად მომიწია როლში შესვლა. დიდი გუნდის მართვა, საჯარო საუბრები, ინტერვიუების მიცემა. ეს ყველაფერი დახვავებული და თან სანერვიულო დროც რომ არ გაქვს ისეთი ტემპებით. თავი ზუსტად ამიტომ გავართვი, რომ ნერვიულობაზე დასაკარგი დრო არ მქონდა. თითქოს ღუმელში შემაგდეს და მკვერცხლად თუ არ ვიმოქმედებდი და გამოსავალს ვერ მოძებნიდი, დავიწვებოდი. ზუსტად ეს შეგრძნება მქონდა პირველი 2-3 თვე. მერე შევეგუე. შემდეგ კი მივხვდი, რომ ყველა სხვა სამსახურზე მეტად ეს საქმე მომწონს და საინფორმაციო კამპანიების, ლექციების და ტრენინგების ჩატარების ეშხში ჩევედი. რა თქმა უნდა, ვერაფერ შევძლებდი, ცენტრი ძალიან კარგი გუნდი რო არ დამდგომოდა გვერდში. შესაძლოა ძალიან გაცვდა ფრაზა, თუ მოინდომებ ყველაფერი გამოვა, მაგრამ მართალია და რა ვქნა, ნამდვილად ასეა. არა მხოლოდ სიმორცხეს ძლიე, არამედ ლიდერის თვისებებიც აღმოვაჩინე ჩემს თავში. რამდენ რამეს მალავს ადამიანი, მთავარია გასაკანი და სარბიელი მიეცეს. 22 ნოემბერი. შედარებით მშვიდი დღეა. არც შეხვედრა მაქვს, არც საჯარო ლექცია, არც ტრენინგი. სამაგიეროდ მაქვს ახალი მეილებით გადავსებული ელექტრონული ფოსტა, ყავის ჭიქა და რამდენიმე ისეთი შემოტოვებული საქმე, რომლის გაკეთებაც ეშმაკისთვის გადავდე რამდენჯერმე. და ახლაც ეჭვის თვალით შევყურებ ფიქრით, იქნებ შეიძლება რომ კვირამდეც გადავწიო. და აი შემდეგ კვირას უეჭველად მექნება ლომის ენერგია და შემართება, რომ ყველაზე მოსაწყენ საქმეებს შევეჭიდო. მოსაწყენი საქმეების ნახევარი მაინც რომ გავაკეთე, თანამშრომლებთან ერთად ჩემი მოადგილის ირინას ახლად შეძენილი ნიკუშას გასაცნობად გავეშურეთ. საერთ მხიარულებაში ყველა კმაყოფილი დარჩა ნიკუშას გარდა. თავიდან მედგრა დაიტანა ამდენი ადამიანის შევარდნა მის პირად სივრცეში, მაგრამ ბოლოს შეწუხება მაინც დაეტყო და დედას ჩაეხუტა. გული სამაჩუყებლად საყვარელია. სახლში მოსვლა შემაგვიანდა, კარი გაიღო თუ არა, მარიამი უკვე ნახტომში დამხვდა და მყისიერად შემომაფრინდა კისერზე. საოცარი შეგრძნება აქვს დროის, 6 საათიდან მსმუკავსო, დედა და ნატალია მეუბნებიან. დღის განმავლობაში ვინც არ უნდა მოვიდეს, ყველას გაღიმებული ხვდება, მაგრამ აი საღამოს რომ ზარი ირეკება და ეს შენ არ ხარ, მაშინ კი ძალიან ბრაზობსო. ახლაც მოუთმელად მელოდა და ძლიერად მომიჭირა ფუნჩულა ხელების სახეზე. ამდით სიყვარულს მხოლოდ რამდენიმე ადამიანი ვიმსახურებთ.
მეტად დათო ყოველთვის გამონაკლის შემთხვევებში ბებოებს, ბაბუებს, ბიძიებს და ბიძაშვილებსაც ერგებათ ხოლმე. რაც მარიამი გამიჩნდა, სოციალურად პასიურ ცხოვრებას მივსდევ. საღამოები თითქმის არასოდეს გავდივარ გარეთ, მირჩევნია დრო მარიამთან გავატარო. თან ვიცი როგორც მელოდება. ჩემი პირადი დროის დანაკლის ასე ვივსებ. მარიამი რომ დაიძინებს საკმაოდ გვიან 11 საათისთვის. უძილობას ისედაც მიჩვეული მე, მოვკალათები ხოლმე ლეპტოპით და ფილმებს უყურებ. ისეთებს სურო მინდოდა მენახა და დროს ვერ პოულობდი. კრიტერიონის კოლექციის რეკომენდაციებს ვენდობი და ყოველთვის მიმართლებს ხოლმე. ამჟამად კუბრიკის კვირეული მაქვს. კუბრიკი ხელახლა აღმოვაჩინე და გადავწყვიტე რომ ყველა სხვა რეჟისორს მირჩევნია. ახლა ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. დღეს ფილმიც შერჩეული მაქვს. Full Metal Jacket. რკინის საფარი უნდა ვნახო. 23 ნოემბერი. დღეს გიორგობაა, 23 ნოემბერი, ვარდების რევოლუციის იუბილე, დასვენების დღე. მეგობრები ოჯახებით ლოპოტაზე მივემგზავრებით. კარგია გონების განიავება, სუფთა ჰაერი, რომლის ნაკლებობასაც დრამატულად განვიცდით თბილისში, გარემოს და რუტინის შეცვლა. თუმცა გონებით სამსახურებრივ თემებს მაინც ვერ ვეთიშები. ბავშვმა როგორც კი დაიძინა, საფერავით ხელში ლეპტოპთან განმარტოვდი და ჩვეულ სკროლვას შევუდექი. დღეს ის დღე მაქვს კვირის განმავლობაში შენახული საკნატუნო გემრიელი სტატიები, რომ უნდა წავიკითხო. შევარჩიე შესანიშნავი სტატია პოსტსიმართლის ეპოქაზე, ჩვენს ახალ რეალობაზე, რომელიც ჩემი სამსახურის თემებს ეხმიანება. რამდენიც არ უნდა ვიკითხო პროპაგანდაზე, პოსტსიმართლეზე, ტყუილის ხელოვნებაზე, ინტერესი არ მინელდება და პირიქით უფრო მიმძაფრდება. იმის გამოც, რომ ეს საკითხები ჯერ კარგად არ არის შესწავლილი, მათგან მიყენებული ზიანი ბოლომდე გააზრებული არ არის. გამოსავალი, რომელიც მოკლე დროში ამ პრობლემის მოგვარებას შეძლებს, ჯერ არ ჩანს. თუკი ტოტალიტარულ რეჟიმებში ხალხ საინფორმაციო წყაროები მკაცრად შეზღუდული და გაკონტროლებული ჰქონდათ, დღევანდელ დემოკრატიულ სამყაროში, სადაც ინტერნეტის ღია სივრცეში აბსოლუტურად ყველა სახის ინფორმაციაა ხელმისაწვდომი, პოსტსიმართლის ბოროტი გენიოსები ამ ინფორმაციის სიუხვეს თავის სასიკეთოდ იყენებენ. ასე მაგალითად, ბრიტანეთში სკრიპალების ნოვიჩოკით მოწამლის შესახებ მოსკოვმა 20-ზე მეტი სხვადასხვა ვერსია გააჟღერა. მალაიზიური თვითმფრინავის ჩამოგდების საქმეზე 40-მდე ვერსიას ატრიალებდნენ რუსული საინფორმაციო არხები. ინფორმაციის მოზვავებით საბოლოოდ იმ ეფექტს ქმნიან, რომ ადამიანს თავგზაებნევა და ტყუილმართალს ვეღარ არჩევს. ამ სტატიაში პოსტსიმართლე ასეა განმარტებული. თუ კი სიცრუე იმისთვისაა, რომ ტყუილი ნამდვილ ამბად შემოგვასახოს, პოსტსიმართლე გვაჩვენებს, რომ სიმართლე ზოგადად ნაკლებად მნიშვნელოვანია. პოსტსიმართლე ემოციებზე აპელირებით სტერეოტიპების გაღვივებას ცდილობს. ამ ბრჭყალებში ხელოვნებას დაუფლებულ პოლიტიკოსებს პუტინის თამადობით გამაოგნებელი უტიფრობაც ახასიათებთ და დომინანტურობით გამოირჩევიან. ტყუილში საჯაროდ რომც გამოიჭირონ, შეცბუნებას ვერ შეატყობთ. თითქოს მთელი მათი სხეულის ენა დომინაციას ასხივებს და აჩვენებს. მე რა თუ ტყუილი ვთქვი, მთავარი ისაა, რომ მე ამის უფლებას ჩემ თავს მიიცემ და არც არაფერი მოხდება, ვერავინ ვერაფერს დამაკლებს. სკროლვაში ვერ გავურბივარ ფიქრს იმაზე, რომ მიუხედავად ამ პრობლემის ცოდნისა და მასზე ამდენი ინფორმაციის მიღებისა, ალბათ მეც გარკვეულწილად პოსტსიმართლის ეპოქის მსხვერპლი ვარ. შეიძლება ამას ვერც კი ვამჩნევდე, მაგრამ რომ დავფიქრდე, ამდენ სკროლვაში რამდენი ემოციური სათაური მებეჭდება გონებაში, ისე რომ არც კი ვხსნი ბმულს და შიგრა წერია არ ვინტერესდები. საბოლოოდ კი ალბათ ეს დაგროვილი ემოციები ჩემს განწყობებზე აისახება და ამას შესაძლოა ვერც კი ვაცნობიერებდე. არიფიქროთ პოსტსიმართლის პოლიტიკის გამტარი მხოლოდ რუსეთია. განვითარებულ დასავლეთში მოზღვავებული პოპულიზმით სწორედ ამ პოლიტიკის ანარეგლია. 24 ნოემბერი. წვიმიანი დღე გათენდა ლოპოტაზე. ჩავითბუნეთ და საუზმის შემდეგ ეზოში დავჭყაბუნობთ მე და მარიამი. წვიმის მიუხედავად ძალიან ლამაზია აქაურობა. დათოვლილ კავკასიონს გავყურებ და ვტკბები. მინდა რაც შეიძლება დიდხანს გამიჩერდეს თვალებში ეს სილამაზე, თორემ სახლში ნუცუბიძის პლატოდან გადმოცქერი სხვადასხვა დროს უმოწყალოდ დამახინჯებულ ქალაქს. თბილისის ამ იერსახესაც თითქოს შევეგუე, მაგრამ საკმარისია ცოტა ხნით დავტოვო დაბრუნებულ თვალს მჭრის ბეტონის უსახური კორპუსები, ძველ კომუნისტურ შენობებზე მიდგმული დაუმთავრებელი მიშენებები, გადიდებული აივნები, ერთმანეთთან შეუხამებელი სოკოებივით წამოჭიმული სახლები. სიმღერა მიყვარს ძალიან, ბავშვობიდან მღერი. ამ ბოლო დროს მივხვდი თბილისზე, ჩემს საყვარელ ქალაქზე, სიმღერა აღარ გამომდის. აბა ნახეთ, როგორი არადამაჯერებელია ახლა უმღერო თბილის, მზის და ვარდების მხარეო. თან მეცინება, თან ძალიან მტკივა. მაინც ვერასოდეს დავთმობ თბილის. მარიამის და მისი მეგობრების მხიარულებას ვუყურებ, ეზოში ყიჟინით რომ დარბიან და ვფიქრობ, ნეტა ესენი როგორ თბილისში იცხოვრებენ, რომ გაიზდებიან. შუადღეზე სტატიას ვკითხულობ ევროკავშირის და ნატოს ერთობლივ ჰიბრიდული საფრთხეების საწინააღმდეგო ცენტრზე, რომელიც ჰელსინკიში შეიქმნა.
სტატია ძალიან მაჟორულია და იმედის მომცემად ასახავს ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლისთვის ნატოსა და ევროკავშირის კოორდინირებულ მუშაობას. თუმცა მე მთლად ოპტიმისტურად ვერ ვარ განწყობილი. ჰიბრიდული საფრთხეების იდენტიფიცირებაც კი გამოწვევაა დასავლეთისთვის. Сул უფრო და უფრო ფართოვდება ჰიბრიდული ბრძოლის მეთოდების ნუსხა, რომელსაც რუსეთი დასალური დღის წესრიგის ასარევად იყენებს. სკრიპალების ამბის შემდეგ საფრთხეების სიას ქიმიური იარაღიც დაემატა. ისე ჩანს, რომ ამ ბრძოლაში ჯერჯერობით ერთი ნაბიჯით სულ უკან არის დასავლეთი. მთელი ეს ძალისხმევა შეისწავლონ რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები, გაანალიზონ მოამზადონ პასუხები და გააძლიერონ ის მიმართულებები, რის შესუსტებასაც რუსეთი გეგმავს, მაინც რეაქტიულია. მაშინ როცა რუსეთი სულ ახალ-ახალ ვერაგულ ხრიკებს მიმართავს, შედეგად კი გაოცებული ევროპა და ამერიკა აღმოაჩენენ ხოლმე, რომ რუსეთი მათ არჩევნებში წერევა, რადიკალურ პოლიტიკურ დაჯგუფებებსაც აფინანსებს, არსებული სოციალური უკმაყოფილების ფონზე აგორებულ შიდა საპროტესტო მოძრაობებს უფრო ამძაფრებს, კიბერ თავდასხმებსაც აწყობს, თავისუფალ საინფორმაციო სივრცეს და სოციალურ ქსელებს ისე ეშმაკურად იყენებს, რომ მხოლოდ პოსტფაქტუმ ხდება ანალიზი, თუ რამხელა დარტყმა მიაყენა თავისუფალ სამყაროს. ბოლოს კი სულაც ქიმიური იარაღს იყენებს ევროპის გულში და არავინ იცის რა იქნება შემდეგი, რას უნდა ველოდოთ კიდევ მათგან. ერთი წინადადებით რომ შევაჯამოთ, რუსეთი დემოკრატიას ებრძვის. და ებრძვის დემოკრატიის გავრცელებას არა მხოლოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში, რომელსაც თავისი ლეგიტიმური ინტერესების არეალად მოიაზრებს, არამედ თავხედურად ცდილობს დემოკრატიული წყობა ჩამოშალოს დასავლეთში, დემოკრატიის სამშობლოში. ამ ბრძოლაში ერთადერთი პროაქტიული ნაბიჯი, რითიც დასავლეთი რუსეთს პასუხობს, ისევ და ისევ სტრატეგიული კომუნიკაციების წარმოებაა. ცოდნის გავრცელება და დემოკრატიული ღირებულებების ხელახლა გააზრება განმტკიცება. ამით უნდა დავიცვათ ჩვენი ცნობიერება რუსული რბილი ძალის შემოჭრისგან, რომელიც ხისტ ძალაზე უფრო საშიში და ვერაგია. ამ გზით კრემლი ცდილობს ჩვენ გაგვაკეთებინოს მისი საქმე, თან იმგვარად, რომ სამშობლოს გულანთებულ პატრიოტებად მიგვაჩნდეს თავი. ბოლო დროს დასავლეთში მოდური გახდა სიტყვა მედეგობა, resilience, რომელიც სწორედ იმას გულისხმობს, რაც ზევით ვახსენე. პოსტსიმართლის და ცრუამბების ეპოქაში განსაკუთრებით გმართებს გაძლიერება, რადგან ფიზიკურად შეუძლებელია თითოეულ ტყუილს უპასუხო. თუ კი განვიმტკიცებთ ცოდნას, დემოკრატიული ღირებულებების რწმენას და ვიქნებით მზად ამ ახალი რეალობისთვის, ზეთით გაპოხილი კედელივით ავისხლიტავთ ტალახს, რომელსაც რუსეთი გვესვრის. ეს შედარება ერთხელ მარკ ლაითიმ, ნატოს სტრატეგიული კომუნიკაციების ხელმძღვანელმა აღხსენა თბილისში გამართული შეხვედრის დროს და სრულიად გავიზიარე. მეც მიმაჩნია, რომ მედეგობის გაძლიერება ცოდნის გაღრმავებით, დემოკრატიული ღირებულებების განმტკიცებით ერთადერთი ხსნაა, რომ მტერი ჩვენს გონებაში არ შემოუშვათ. მტერს კი სწორედ ეს უნდა, სამუდამოდ აგვერიოს ღირებულებები, ძირი გამოუთხაროს დემოკრატიულ ფასეულობებს, მათ მიმართ სკეპტიკურად განგვაწყოს და საბოლოო ჯამში ჩვენითვე გვათქმევინოს მათზე უარი. დემოკრატიის გადარჩენის დროა, თვით ძირძველ დასავლურ დემოკრატიებშიც კი. ჩვენაირი ახალგაზრდა დემოკრატიებისთვის კი ეს ყოფნა არ ყოფნის განმსაზღვრელი საკითხია. მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთს ძალიან უჭირს ამ ეტაპზე რუსული ჰიბრიდული საფრთხეების ეფექტური მოგერიება, მაინც მტკიცედ მჯერა, რომ სიკეთის გამარჯობა გარდაუვალია. შესაძლოა კიდევ დიდხანს გაგრძელდეს ეს ბრძოლა, მაგრამ ისევე როგორც ცივი ომის დროს, ტყუილების პროპაგანდაზე აგებულ რუსულ სამყაროს საბოლოო მარცხი არ აცდება. ასე მინდა მჯეროდეს, განსაკუთრებით მაშინ, როცა მარიამის მომავალზე ვფიქრობ და იმ სამყაროზე, რომელშიც მას მოუწევს ცხოვრება.